Κάντρο, σαγάρα, γουακούλη. Πήγε. Σα χιάω, δεν πήγε, γράμμε, γιατί σα. Ρωμά, έχω μείνει σαν να μου το δίπτυ. Τώρα κάνε μαμού, ατρέ τα πρώτε του αξιά ή σοφιαλού ρημοτχού να πει. Σου λέμε, μη σε. Άρα τα πούλη, το είπα σαν να με ράβατε ψιού, με θα δείτε το που θα σπαρσί. Σένσε μου και βλέψε μου, σώσε. Σένσε μου και λέει, άσε την κούλη ρόγα, κάτσε την κούλη ρόγα. Ήσι πάλι παιδί, άσε την κάτσο, μα σήμα μου λόγω, γάπα, έσα ρε μου και κάτσι, έσα ρε. Σήμα μου, μην του άγαλε, τάει λίγα, δεν πω την λίγο να το πω, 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 δεν πω την λίγο Modit shedi qribot. Gabgat samovari da visaobrot khelomnebot. Moitsa, moitsa. Kho samovari mafisa 20 litriani kai piwa daudrato, kai neknebio, kai kababio, kai khinkalio da fekhurdzevi laparakot varabobda? Ve ar gamidie. Eh, moitsa ra bejo am piwa pinda didgas samovarsa et tudzo makhaza. Ere gazli ezma ohelle gekna biozda is gomarjus kemrieles kula da mrobe amarjoba da nakhvamdis cherai kho vijo vergevige ra ra is abishnikuri is gichiras itudas es ari zmo sazogadovrevi tavcheklis adgili kulturuli dasvedevis adgili akana unda mevides nevismieri tsevri am sazogadovrevi da deisonos tanakhva ari zmo sabazro ekonomika da biznesis gluri kanonevi gagades rome unicho ვიდეო და უკულ ადამიანებს არაფერი არის საკმათ ისეთ მნიშვნელოვან ადგილებზე რაფერი წარი ებარი ბარი დიდეული მე მაგალითად ექვს პასუხს მივაძგურავდი შენ შემოგ ა კაცი შენი ტირმე ჩემონიკა რა წინი მე ვიწყარი შენ შემოგეულე ყველაფერი მეიტანე და ბევრი რასთავარი არის გემრიელად დაახვალე რაც საქმე მაქვს და მალექენი ყველაფერი ბევრი ამწუ დიდი კაცი მე არ გამიგავ ამწუ შე იქნება ისე რავადე ვიჯო საქართველოში რავადე ვიჯო ე უნდა მსვენი Uitați că ați făcut o sagă, nu e? Ha? Uitați-vă, e romanul, e garo ce mag are, uvedul lui Seti, mag moci, ha, Seti, schlaje, reho, ca ai, uite, le-i dau, e tu o țic, uthuri? Uite, de mage, e zma, ha, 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 Ești tu, ești 70-80. Ia, tu, ai, da? Ești 70-80. General, ძმა მომალა იცემა გაგანა დათრული ყველაფერი რო ხვალედილას მეკნება ან ჰა ჰა ნაშუა დღეს ტიში დვესი 70-80 ლარი და 50-50 თეთრი ა ვა ტიში დვესი 70-80 ლარი და 50-50 თეთრი ო ნო მეკნება ვარაი ნო თქვენ ზავით იმას კი არ დავდე რა სხვა სკრიპტებზე იმა და ბანკში კი არ ვიღაცის ფულებს კი არ ყარავლო კიდო ო რო გადმოსისინდები ჯემი ბენვედან მალე ძმაო და შონზოს ბანკის თანამშრომლები რომ გამიღებენ კარებს მე და იმასიდან მობრძანდით პატრონი კავი შემიყვანე ბანკში და დამალევიებენ ძმაო ყავას ლიმონადი იყოს მე რა სტუდიით სანამ შენი ბენვედან გადმოსისინდები კიდე მაგ სკამიდან გადმოგასისინო და იმდენი გიცხარო თუ ყავები და ლიმონადები გელანდებოდა ფაზე შურს ვეჯა რა შურიანი ხარ ეჯა რა ხალხი გაქ ჩემო მამიდაშვილო საქმე ვინ არიან ეს გაი ბიჭო შენ რა მოგივიდა იქნება მართლა შოულოს ფულსა და გამეწუმროს მე ჩემი 75 ეთერ ვიღარ ელოა მაგან ფული იშოვოს და მე შენი პოვი მაგათ თუ კაი ბიჭი ეხა დაკვატიროს მომავალი ფული შონს ანგარიში რა პრობლემა არის მე ჩემო ბატონებო დავსმეთ ერთად ვიჭუჭიკოთ და ვილაპარაკოთ ხანმე გამოგადგებით ან თქვენ გამოგადგებით რაზეა ვილაპარაკი ბიჭო შენ ყოფილხარ ძმაო კაცი კაცური რა აბშენიო ამგრუს ო დაუხედე ერთი ამ პატიოსანმა კაცმა იმერელმა რა გითხრა? ხო, გამრავლე სამზე და გამოუშვიუცე ბაქეთში. შენი ჭამწი, ჭამწი ქეშე. აბა ეგიზვიო მოგიყვეს რა, რა გეგმები აქვს რა, რა რაიქი ახლა რა ვერ დაწყვა, დაწყვა დეინახე ბიჭო. კი, კაი რა. რაი, ხო, კაი, იყოს არ არის პრობლემა. ფეგურტი ცი თქვენ რა არის ფეგურტი? რა მოუღულე. რა ფეგურტი არის ძია, სულელი ხო არა ხარ ბიჭო. ჩემი სოფლის ეროვნულ ჩემპიონატში მე 4 საპატიო ადგილი დავიკავე იმაში.
ურთების მოტანაში. აი, გაცო, შენ მაშინ ყველაზე მეტად გამიგებ. მე ის რა ვარ თე ჩამოსულები სულ ჩვენი საკეთებელია და ამხანაგებს მაგას არ ვამბობ. ლანდება. აუ, აღარ შემიძლია რა ისა ფეხბურთზე და ისა საპარაკი. წავედ მე და. კარგი ანა, შენ წადი. თქვენ ახეთ გადმოდით. წამოდიო. და ვილაპარაკოთ ფეხბურთზე. აბა. მოდი რა გადაიდე. რა ხდება? ხო, ძალიან მაგარია ბავშვი, ხო? თამაში არის ერთ დღეს. საღამო დღეს კი არა, ხო? ხო და ორი გუნდი რა გუნდი ხდება ახლა მაგას თქვენ ზარანერი და დაწყოთ ნიშნულობა არ აქვს. მართალია. მერე ბილეთი მაქვს იმნაირი გაშანშალებული, დაწერილი ძმაო. კერო არ დაწეს საერთოდ არავინ, არც ევროპაში, არც თბილისში, არც კრასნოდარში, არც უეჭველი მომგები ბილეთი, ყუში აქ რამღელა იცი, გადეილიო შეიძლება, გიგებიო. რას ქცავაზოთ ახლა? ხო. აკანაც მოგავხსნა ჩვენი ტოტალიზატორი. ქალაქში ცხოვრობ ძმაო, ნაცნობები ყავთ, ახლობლები ყავთ. პატარ-პატარა ისინი რაღაცა ეცონები და ადევიო. ხო და ამ ფულზე ვიღებ მერე. ხო და წევიღებ და დავდებ ამ ბილეთზე რაც მე ვთქვი. რაც მე ვთქვი, ქერო არ დაწეს არავინ, მის თანა ძალიან მაგაზე. მე ვიგო, ვიდო გაიმახოს მე ვიგო, ვიდო. მე ვიდან ამ ფულს. მერე მასკა დოურიგოთ იმ მოგებები თქვენად ესაერთ ახლობლებს. მე ეჭევ რაღაცა მეიგონ. არა მაინც და ეგული კიდე ჯირულად გაცურად გემიყვა ძმაო პიისად და პიისად. ჰა? და ვარიელი ძიო. ეგრეს არ არის ძმაო, სანაო სადაური წესია. პიისად და პიისად არა ისე. არ გვაწყოს პიისად. არ გვაწყოს, არა, არ გვაწყოს. რაი, აბანაფე. აა ისა. სენდისად და ტრიცი. ო, მართალია ბიჭო, სენდისად. აი ბიჭო, აი ბიჭო, ძარცოთ. ამიჯაშვილო, რას მიშევე ბიჭო? აი ბიჭო, დაიღო ხა, ხო ის საქმე მარითი ძმაო, ბიჭაშვილო, მამიდაშვილობაი, ხა. ანა ისა, ეგ ფუთელი გადაგვაწერინე თორე, მე რო გითხრა. არცვენია ბიჭო, რადია ლაბარიკო ორი ეგზემპლი არა და გამოდ მაგალაგე. აა, გაგეტებული მაგ ეს დევიტო, მე ერთ ვიცემ შონზოს. კაც ბიჭო, ამ ფულსენდობია ბანკში და რაღაც გინგილა ფურცეზეა ლაბარიკი. არ არის ეგ პრობლემა. გეიქეთ და ხათქენ მიპოვეთ ინატესები 53 წუთში ზუსტად გადადებით ახლა მიდი უცხო. აი, თავი. კარგი მაშინ რაღაც. მიდი, მიდი, გეიქეთ, გეიქეთ და ისა. მე ვიჯე რა. ხუთი ჯიქება ყველა სატევი და მიჯესენ. სატევი დენაგე მილიონერობა მომუნდა ბიჭას ფულიჟონა მომუნდა. აი მაგათ პატრონს. შანსი არ არის მაგ გულს მე ბიჭო ამ ბილეთზე დავდე. ევილედი არ უეჭველი წამგები, ვითამ დავდები ჩევიდე მაგუჯიში და ვიგენ ისე გასიშნეული. შენ ეგიდე რაც გითხარი მე იდანე ახანა ვიჯო. მიიგებენ მაგენი ფულს და გადაგიხდი. იდი. კი. ბიჭო, სამაიშო ეხლა. აბა, ფულებია. საჭმელი მშიო და და ერთი დიდი შევა ყალე. ხო, მიდი, მიდი. აა, რაგაია ფული რო იყოს ეხლა თო? აბა, აბა, ბიჭო, ფული. მითხომა ეს ფული ბიჭა ჩემმა დადო. ის მოგიყვა. შოზო! აა ბიჭო, ჩავედი მე იქნება ვიშოვო სადმე და მე მივალ ნიკასთანა იქ იქნები რა. წავედი. ბიჭო, რა რაღაცა წელია. ნაის მესამე უნდა წავედი. უფრო ერთი ჩვენი ხუთილარი ეს ხუთილარი ვითომ ჩემო უფროსმა დადო მესამის დაგებაზე აა ესე ჩადეს ის სენდისა გაძლარი და იდისა ო ო რა რა როგორ ახა კარგად ჯაკჭი აა იჟები არიან ესი ბარტაშობ და გადარეული ესეც რა ტოტალიზატორი ფილეს ხარმე შეხო ლარი რო დავდო რა მომხდება სადე ისვინე ხო სწორად გიწერი? კი, ბიჭო, მიდერია ძმაო. ესე იგი, მესამე გუნდმა თუ წავ? ხო. ჩემი უბროს იგებს 15 ლარს. ვიცი, ვიცი, ბიჭო, ბიჭო რა. 15 ლარს. ესე იგი, მოიცემე ერთ, ესე იგი. აა, ბიჭო, საწალი ბიჭა ჩემი, ესე იგი, მეოთხე გუნდმა თუ მოიგო, 10 ლარზე მეტად ვერ იცი. რა, აფრა ძმაო, პატარა გუში ქონდა და ის არის, ასე არ არის იგი. მოკლედ წავედი ახლა მე.
არის ნერვიულო, თქვენ არაფერს დილას მოვალაგან, ამე გასესინებული, გასესინებული. კონკრეტა. ბატონო, ეს მიჯები გადაიხდია ყვალდილას იმას იმ ისაგე 30 ინგლის პივის და ხაჭაპურის და ის ფულს, არ არის მაგრამ პრობლემა. გავამის იგი. აი, წევედი ანი ნერვიულო ყვალდილას. გული არ დაკარგობი. რა მშვიდია. აი, გავწერ რა. გადიადორულ ორთაბრძოლაში ჩაიარა ევანდელმა მატჩმა. აი, აი სადი დასკერის სამზორს და დიახ მატჩი დამთავრდა. დიახ, დიახ დამთავრდა მეგობრებო ეს თამაში. მე მინდა შეგახსენოთ რომ ევანდელ მატჩი დაფიქსირებული იყო 10 ყვითელი და 6 წითელი ბარათი. ჩამოწოდებული იქნა 40 კუთხური და ის 3 თეთრბედიანი ჩაჯარი მოდარყოლა. პირველი რომ განაცხადა გოლები გავიდა თამაში. შენ შემოგევლე, ჩემონიკა, გილოცავ ძმაო, გილოცავ. ამის თანასწაული პირველად ნახე ძმაო. ცოტა იცოდე, რა არ მიდამაშო, რა ახალი დასწაული. ეს თქვენი ამები რო გევიგე, ბიჭო, გევიგე, ციგრე ბაზარში მოუწიკე თელი ხორაგი იგიდან. რა ხორაგი, ბიჭო, რა ის მოგევა, დევიკეცი და დევიფსი კაცი გიგი არის ეს. რა დიიქეცი და დევიფსი, ბიჭო? რა ძველა ბარაგები, ეგერ მიწერია ბიჭო იმაში გაზეთში. 40 კუთხურიო. არა, ხო 40 კუთხურიო, სამი პენალიო, 6 წითელიო, ამდენი ყვითელი ქვეყანა ყველაზე ერთ ხო ბიჭო, ყველაზე ერთ ხო გემიცები მოუშენ. რა და ერთ ხო ბიჭო, სულელი ხო გიჟი არის ეს რაღაცო. მაგას დავდებდი ბიჭო, მე მაგას დავდებდი მაგუნაირობას, რა ვაწარმევიდგენდი საერთოდ რა მაგ მოხდებოდა, არ დამიდია მაგაზე ფული დევიღუპე. ძვიოს კიდე არა უშავს, მაგრამ შონძოს რა გაუძლებს. უნდა უკვებო მთელი ცხოვრების ბოლომდე. აჰა, სხვა გზან მაქვს. მოკლედ მისმინი ახლა. მოკლედ მისმინი ახლა და ვიცა მაძგინა ხივა, საერთოდ მე არ გამოჩენდა. გიიგე ბიჭო, დედა და. მოკ. ჩიცა მოკლა ვენამს. კონკრუზა შემოგებლე, კონკრუზა. გაშალეს უფრო კონკრუს, კეიპოპს, ახალი ქართველები, ნოვიე გრუზინი პრიშლი, ა? გული არ გადმოგივარდეთ ძიდან, ნოვიე გრუზინი. ჯერ ის გუშინდელი დანახარჯი გადაიხადეთ, დანარჩენზე მერე ვილაპარაკოთ. გენგე? მერე ამჯერ ამელოჩედი კიხარ, გუშინდელსაც გადავიხდი, ძმაო გუშინდელსაცა და ო კიდე იმპრესული მონასი დავდიე და გავიპარე იმასაც გადავიხდი. გადავიხავარია ნიკა მოვიდეს იქ ამგვარად. უი მართლა. ჩვენ კიდევ ერთი ახალი ქართველი მოდის, მეგობარია. იმერელ კაც იმერულად დავხდეთ, მოაყარეს უფრას ყველაფერი. ჩიტის რძე არაგდეს უფრას, ჩიტის რძე. ჩიტის რძე. არა ბუსკვერცხები კიდო. ნიკას მოსვლამდე არაფერი გეტკინა თქვენ. თქვენი ამებს და მეც კიდო თუ გინდა თქვენ თან ერთად. აი, ეს. ჰა. დაქი, ამიტომ რევდგოდა. წევიდა თქვენი ნიკა და წეიყო თქვენი ათლარიანი. ე, ჰო, რა ათლარიანი, გაცო. ისაცა 275 ლარი და პისა თეთრი გამრავლე. ისა თეთრი გამრავლე 2-ზე. გამრავლე მე მაგ კიდე 5-ზე და მაგის 70% და ჩვენი. ო, იმე 10 ლარი ბიჭო. შენ შემ რა გქონია? მასე გონია ხო? ვაი, თქვენ მილას, თქვენ საწლებო. მაგას მოგიჭა თქვენ ათლარია, თქვენ ეს დაგეცა. შეიძლება ესე ჯიმედი? და რა თქვა იცი? მაგაზე დავდევ ახლა მეტია საქმე არა მაგ მეო. მაგი აი წამგებიანი ბილეთი და წევიდა. მოჩა, აღარ არის. უკლო. ჩვენი ფული დაიღო სულ. ნიკამ. ო! სულათო ისა ის ფული. რა ფული ბიჭო, ის ათლარიანი წაიღო თქვა, ის ათლარიანი რა ვერ გეიგე? არ დაუდია ხე? არ დაუდია თქვა. აუ, წეღარო უნდა მომეკლა, იმაზე უფრო მეტად მოკლავ ეხლა. ბიჭო. ჰო. მოვიგე. რა მოიგე? რა მოიგე? ისე კი ვისტი 75 ლარი და 55 მოვიგე. მართლა? მართლა? რას დავგროს? გაშალე ზუფრა, ნოვიე გრუზინი ბრიჟლი. ნოვი არმიანი თოზე. ჩემი კარის პოვარო. ხავი და
Ce? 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 Ce?